Pasuxis pasuxi 1 saatis in taktakishulis sapasuxo ganxadebas kartuli otsnobidan upasuxes ra politikuri shepasebebi moqva natsionaluri mozdrobis prespikeris dghevandel gamosvlas. Nodar Chachua ganakzobs akhla temaze pirdaper etershi saubars. Nodar gismet. Diaqtamta Maya Panjikidze dres sul chota khnis in randomime tsutits in gaaketa kommentari da ganatskhada rom Qualcha kartuli otsnobis liderma shetavazeba gaaketa natsionaluri mozdraobis lidertan Mikhail Saakashvilitan da Bidzina Ivanishvilis debatebshi dajdomas soret Mikhail Saakashvilitan apirebs pirvel rikshi kartuli otsneba sheelodebian am shetavazebaze pasuxs an uars an dadebit pasuxs tu ki natsionaluri mozdraobis lideri Mikhail Saakashvili tanakhma dajdes Bidzina Ivanishvilitan debatebshi rats shekheba ukve mtavrobis sva tsevrebs Ivane Merabishvilis da David Bakradzes დღეს განაცხადა როგორც მაია ბანჯიკიძემ განაცხადა ივანე მერაბიშვილს ამ მომენტისთვის უჭირავს მხოლოდ და მხოლოდ საპენსიო თანამდებობა რადგან პრემიერ-მინისტრის თანამდებობა მხოლოდ ამ ფუნქციებს მოიცავს ხოლო ახალი კონსტიტუციის შემდეგ კი პრემიერ-მინისტრი იქნება პრემიერ-მინისტრის თანამდებობა იქნება უფრო კომედიტი და პოლიტიკური თანამდებობა რაც შეეხება დავით ბაქრაძესთან დაკავშირებით კი მაია ბანჯიკიძემ გააკეთა განცხადება რომ იგი არის მორჩილი პარლამენტის მორჩილი თავმჯდომარე და შესაბამისად მისი ფუნქცია ჯერჯერობით გაურკვეველია ქართული ოცნების ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა დებატებში გამოიწვია ნაციონალური მოძრაობის ლიდერი მიხეილ სააკაშვილი. თუ კი მიხეილ სააკაშვილი აღარ არის ნაციონალური მოძრაობის ლიდერი, მაშინ ძალიან მთხოვთ ნაციონალურ მოძრაობას ეს შეგვატყობინო. ქართული ოცნების ლიდერი არის ბიძინა ივანიშვილი და იგი დებატებში იწვევს ნაციონალური მოძრაობის ლიდერს. მე მგონი ძალიან მარტივია ეს ყველაფერი. ხოლო რაც შეეხება მათ მიერ გაკეთებულ განცხადებას, მერაბიშვილი ეხლაც არის პრემიერი, აქამდე ეს თანამდებობა რაღაცა საპენსიო თანამდებობას გავდა, თუ კი ეხლა რამე შეიცვალა და მერაბიშვილი ეხლა სხვანაირი კანდიდატია პრემიერობის, ანუ იმ პრემიერობის კანდიდატია, რომელიც საკონსტიტუციო ცვლილების შემდეგ უნდა შევიდეს ძალაში, ანუ თუ კი იგი უნდა იყოს ქვეყნის პირველი პირი, მაშინ ეს სხვა ვითარება. დღეს ბიძინა ივანიშვილმა ასევე განცხადება გააკეთა იმასთან დაკავშირებითაც, თუ კი ნაციონალური მოძრაობის ლიდერი მიხეილ სააკაშვილი უარს ეთქვის მასთან დებატებში დაჯდომაზე, მაშინ ბიძინა ივანიშვილი ასევე თანახმაა, რომ შეხვდეს მთავრობის მიერ დაკომპლექტებულ დაახლოებით 8-კაციან ჯგუფს და 8-კაციან ჯგუფს დაუჯდეს დებატებში და ამ შემადგენლობაში შესაძლებელია იყოს დეპუტატები და ასევე მთავრობის წარმომადგენლებიც. ნოდარ შაჩუას აუბრობდა თემაზე პირდაპირ ეთერში.